მე კიდე? ხო. აბა რა შენ ხელი გაუსვი, მე რატო უნდა მოვყვე? ზედ ისეთ გამოვიდა. სამი ანეკდოტი ზედ ისეთ მომივიდა. ესე იგი მიხო და რაზე ვეტყვი? ესე იგი მარი უშვებს მიხო, მიდი კარტოფილი მოიტანე, იყიდე რა, სადმე რამე ქენი ისეთ რა. მიდის ეს, ნახევარი საათი არ არის მიხო. ერთი საათი არ არის, ორი საათი არ არის, უკვე ნერვიულობს ეს. მარი, სად არის ერთი და უკვე არ იღებს ყურმილს, რა ხდება თო? მომენატრო უკვე ჩემი ქმარი და მერე ურეკებენ პოლიციიდან, სამწუხაროდ მიხო მოკდა. მოკდა. პანიკაშია, რაღაც ტირილი, მთელი ამბები, მეზობლები იქით აქეთ რა ხდება? ანუ ძალიან ცუდად არის ეს ქალი და არ და კარტოფილზე გაუშვა ქმარი და რა ქნას ეხლა. მოდის მეზობელი რომ დაამშვიდოს, არის ნერვიულა, ყველაფერი იქზე რაღაცა იქით-აქეთ და ეხლა ეს მეზობელი ეკითხება, რა უნდა ქნა? რავი, წავა ბრინჯს გავაკეთებ.